რა მოგვიზადე ხარა სასწაული. ხო, აი რა ბეწდები მაქსიმალურად. ვიქნა დამაწიწყნა ნერვები ხა დღეს. ბეწდები მაქსიმალურად რომ გაგაკვირვოთ. აი აქ მე მაქვს წამოღებული ერთი ლურჯი კარტი, რომელსაც ჯერ არ განახებთ, იმიტომ რომ ეს არის შეიძლება ითქვას შენი პატარა წინასწარმეტყველება, რომელსაც მოვათავსებთ აი აქ მაგიდაზე. და გვაქვს აგრეთვე დასტა და ამ ფოკუსისთვის დახმარება უნდა ხო ხმას თუ შეიძლება. ამ დასტაში გვაქვს ასე ვთქვათ 52 კარტი, ხო? რაღაც სპეციფიური კარტი უნდა ავარჩიოთ. ოღონდ რიცხვის დასახელებით. ყველა კარტს აქვს რაღაც განსაზღვრული პოზიცია, ხო? პირველი, მეორე, მესამე და ასე შემდეგ 52 ჩათვლით. კი, 52 ჩათვლით. რაიმე რიცხვი რო გითხრას, ხმამ 54. 34. რატო 34? აი რა ვიცი, მოვიდა. 34. არწმუნებული ხარ, ხო არ შეცვლიდით? ნუ ხა დამიწებს, ხო, ხო არ შეცვლი, ეგეც არის ხოლმე. თუ გაქვს, ხო, ნუ თუ გაქვს სურვილი, შეგიძლია შეცვალო. არა, 34. ოჩა, არ შეცვალო. ხო, ჩახარ, ხო, და მოდი ეს რაღაც აქ არ ვაფორთხიალო ნახე შე. ყველაფერი რო გაგულიცნა. აქ ესე ვთქვათ, რომ დასტას გადმოვიღებ. არაფერი არ დარჩეს შიგნით და გადავითვალოთ ზუსტად 34 კარტი და ნახოთ რომელი კარტი ამოუვა ხმას, კარგი? დავითვალოთ ზუსტად 34 კარტი. თუმცა ჩემთან ერთად. არ აღჩეხოთ? არა, პირდაპირ რომ აღჩეხოთ, მე შეიძლება ვიღაცამ თქვას, რომ აი ნახე ისეთი კარტი, ხო ისეთი რიცხვი არ თქვა რომელიც აწყობდა და პროცესი ხომ მე ჩაწყობა. ამიტომ პირდაპირ შეხებულები არ არის, ერთმანეთი არ უნახავთ ზუსტად ვიცი. ამიტომ მოდი გადავთვალოთ, ხო? მე ხო სხვა შეიძლება არ მინახავს ხმა და ძალიან მაინტერესებს და არავის არ მაინტერესებს. ან ფიზიკურად ვერ ჩავაწყობდი, ხო, ასე რომ ვთქვა. კაი, გადავითვალოთ 1 2 მარტო 2 3 4 5 6 7 8 9 10 11 12 13 14 15 16 17 18 19 20 21 22 23 24 25 26 27 28 29 30 31 32 33 და 34 კარტი. შეიძლება გეთქვა 7 ან 3. აი ზუსტად 34 კარტი მოვაქვს. თუმცა ანუ შეიძლება ხმას ნებისმიერ რიცხვი და ესახელებნა, ხო, უფრო ნაკლები. ან დაუშვათ უფრო წინ წასულიყო და უშვათ და რაღაცა 51-ე, თქვან რაღაც მსგავს. ნებისმიერი კარტი ყოფილი შეიძლება რომ ყოფილიყო. აი მაინც ისე საინტერესო, რატო თქვა ხმა 34? მას რამესთან დაკავშირებით ხო არ გიქნა? რამესთან დაკავშირებით? აი უბრალოდ დავახეთქე. ძალიან საინტერესო, უბრალოდ დავახეთქე. მაგრამ გახსოვთ მე გითხარით რომ აქ მაქვს ჩემი წინასწარმეტყველი. ბატონო. რა წინასწარმეტყველი? რომელიც არის ორიანაგური. ორიანაგური. და რიცხვის შესაბამისად რაც დაასახელა ხმამ 34 ეს კარტი არის აგრეთვე არ არსება ორიანაგური. მაგრამ იცით რა არის ამ ფოკუსს რო ვაკეთებ ხოლმე რა შეიძლება ვიღაცამი ფიქროს რომ სულ ორიანაგურებია. ხო, იქნება აი როგორც ახლა მაგალითად ხმამ თქვა რომ იქნება ყველა ორიანაგური რაც პირდაპირ ასე ვთქვათ ხო ბანალური იქნება პირდაპირ უკარგავს ფოკუსს. მაგრამ იცით როგორ სიტუაცია აი წარმოგიდგენიათ რა მოხდებოდა ხმას რო სხვა რიცხვი რო თქვა აი მაგალითად რო ეთქვა 1 ან რო ეთქვა დაუშვათ 2 ან 3. აი ნებისმიერი რიცხვი რაც არ უნდა ეთქვა იდეალია ყველა. ყველა კარტი იყოს. არა თქვენ შეგიძლიათ რომ შეამოწმოთ ეს კარტები, რა თქმა უნდა, ნებისმიერი რიცხვის შემთხვევაში ფოკუსია. სათიყიდება ეს. ხო არ შეგიცვალათ ეს კარტი ეხა სანამ გელაპარაკებოდა და ეს цаრიელები ხო არ შემოგაპარაკებდით თვალი მართლა. აი ხელებში უყურებდი სულ. ამიტომ ყოჩა ხმას, იმიტომ რომ ზუსტად 34. ანუ შენ ეს ბიოველი თქმევინე? სხვათა შორის ეს ფოკუსი გამომდის ხოლმე 52 და მხოლოდ ერთხელ და აი ეს ერთი არის ეს შემთხვევა. ეს გაკიჟება. რომამდე უნდა რომ რაღაც გიქნას. საოცრება არის. აგარ მინდა. ანკამ რომ დაასახელოს რაიმე რიცხვი 1-დან 9-მდე. ანუ არამთავრებ ხო? ეხა ნერვების მოხსნას ბოლომდე მიყვარს. მიშელობა აქ 6 ძალიან კარგი. მე ხა მინდა ეს რაღაც რო გავაკეთოთ. ანუ თუ შეგიძლია რაიმე მარტივი ნივთი ან ფიგურა რომლის დახატვასაც მარტივად შეძლებ. ანუ აუცილებელი არის რომ ხატრები ვიყოთ, ან თუნდაც ცუდად ხატავთ, მნიშვნელობა არ აქვს. უბრალოდ მინდა რომ 6-ზე რაიმე ასოციაცია გააკეთო მარტივ ნივთთან ან ფიგურასთან. ოღონდ ხმამაღლა არ უნდა დაასახლო. შენს გონებაში უნდა წარმოიდგინო. შეიძლება ვიღაცისთვის არ იყოს ლოგიკური კავშირი, მაგრამ შენ დააკავშირო ასოციაციოდ, კარგი? კარგი. და როცა მზად იქნება, მითხარი რომ აი კი მზად ვარ და მზად ვარ. ზათხა, ძალიან კარგი. მე მოგცემ ასე ვთქვათ ფურცელს და წერო. უნდა დაწერო ან დახატო, არ ვიცი. ის რაღაც მარტივი ნივთი, ჯობია რომ დახატო. შეგიძლია რომ დახატო. მე არ შემოგხედავ. რო არ იყოს კავშირში არ აუშავს. ანუ შეიძლება შენთვის იყოს, სხვისთვის არ იყოს, ამიტომ მე არ ვიცი, შეიძლება შენ რაღაც ლოგიკით დააკავშირო, იმიტომ რომ ჩანზად იქნება. როცა ზად იქნება ეს ფურცელი გადმოატრელ ის რომ მე ვერ ვხედავ. მე და ვინახო რა ხატავ? შეგიძლია შეხედო. მე არ შემოგხედავთ, როცა ზად იქნებით. ხარ იცით რომ. ხე ხა გათენდა.
და მე მარტივი ისეთი რომ აი მაყურებელსაც რომ დავანახოთ მიხვდეს რეალურად და იმას ვიზავ დავწერთ რომ ვერასოდეს ვერ მიხვდებიან კაი არა ისეთი რაღაც დახარა კაი რავი დაწერე მან არა მიაწერს იმიტომ რომ შეიძლება ისე დახატოს რომ ვერ მიხვდეთ რა არის თან გვა გამოცდილება ამის და გამოდრიალ კაი ვერ მოასწარი დანახავ ძალიან კარგი გეტყვით მერე ძალიან კარგი. თუ შეიძლება მაგფურცას გამოგართმევთ, არ ნახავ ილუზიონისტურ სიტყვას გაძლევთ. ოღონდ ისე დამიდეთ რომ არ ხედავთ. ძალიან კარგი. ეს კალიგრაფიაც ისეთი მაგრო თუ რამდენია ვერ წაიკითხავს და ყველაზე სანდოა ხო? შენ ესე ფიქრობ. არა, რა თქმა უნდა, ჩვენ ზოგადად არ ვიტყოდი. სიტყვა და ხელები. მოთავსებულია. საფულეში და რატომ? რეალურად რატომ დაგახატინე ანკა? იმიტომ რომ შეიძლება რაღაცაზე ფიქრობდე, მაგრამ როდესაც ამ ჩვენს ნაფიქს ხატავთ, მაქსიმალურ კონცენტრაციას ვახდეთ უკვე ამ მიზნზე. თან შეიძლება რაღაცაზე ფიქრობდე, როდესაც მე შენ კითხავს დაგისვამ, ან ვეცდები მოცნობას შესაძლოა შეცვალო. ამ შემთხვევაში უკვე ფაქტი გვაქვს, ხო, ფიზიკურად ვერ შეცვლი. რა თქმა უნდა, მოთავსებულია. ანუ შეიძლება გითხრა, რომ არა ეგ არ ყოფილა. შეიძლება არ არის სამართლიანი. არ არის სამართლიანი, კი, მართალი ვარ. თუმცა რაღაც საფულეშია მოთავსებული და ასე ვთქვათ, მე რაღაც უნდა დავხატო, კარგი? სხვათა შორის დღეს რომ გავიღვიძე, გამომაღვიძა უცნაურმა სიზმარმა. რაღაცას ხედავდი, ოღონდ აი წარმოდგენა არ მაქვს რას ხედავდი და რატო ხედავდი ამ ყველაფერს. ცებ ჩამოვალდო ცებ, შეიძლება თუ გამოვიდა. მართლა წარმოდგენა არ მაქვს რატო ხედავდი ამას, აი წარმოდგენა არ მაქვს, იმიტომ სიზმარში ზოგადად ხო გვახასიათებს ხომ რაღაც აუხსნელ სიზმრებს ხედავდით ხომ? ხედავთ ხომ, ხო? ზოგჯერ ლოგიკური კავშირშია, კავშირი ერთ მამ სიზმრებს შორის, ზოგჯერ საერთოდ ისეთ რაღაცას ხედავთ, რომ ჩვენთანაც გვიკვირს ხოლმე. წალსაც გავატან მე არ უშველა ამან. ამიტომ მოდი მე დავხატავ, იქნებ ამან მაინც უშველა. აი უბრალოდ. ხო არ ვიცი რა. აი წარმოდგენა არ მაქვს ხატავ, ოღონდ მართლა გუახტი ადგეუნებით და უბრალოდ გაგიზიარებთ ჩემს სიმას, რა ქვია, რაც დავინახე სიზმაში. მე არ ვიცი, ნამდვილად არ ვიცი რატო ხატავ. ხედავ რა ხატავ. აი მართლა არ ვიცი ერთი წუთით. რაც მე თომიშვალე. აი მართლა არ ვიცი რა ხდება, ოღონდ უბრალოდ ხავ ვიხსენებ და ახლობით როგორი იყო. მე სხვათა შორის ხატვა დიდად არ მეხერხება, მაგრამ არ ვიცი, მე მგონი მოვრჩი. შეიძლება. მე მგონი მოვრჩი. ამიტომ ბაშა შენ რო ეხა ის დახატო, რაც ანკამ დახატო. აი მე ხედავდი რომ იმას ხატავდა, იმიტომ რომ კრეტინობა დავხატე საერთოდ არ. მართლა არ ვიცი რა დახატე, ამიტომ მოდი შევამოწმოთ. ეს რა არის? არა, მე ეს არ დამიხატე, ეს შენი არის. ეს რა არის? შეიძლება ვკითხოთ. ანკას რა არის? ანკა ეგრე აცხობს ხოლმე კექსებს. კექსია? ძალიან უცნაური კექსია ხო? რაშიც არ დავეთანხმე მაგას. ამ საინტერესოა გემო როგორი ექნება, მაგრამ მე გაჩვენებთ მე რა დავხატე, ხო? ან მე დავხატე რატომღაც აი ესეთი რაღაც, რომელიც ძალიან გავს ანკას. ესეთი რაღაც გამაგებინა. აი მაყურებელს შუაში რგოლი რატო აქვე თითირო აქვს თონის პურს ჩარტობილი ეგეთი კექსია ეგეთია ესე ამათარიციან და კექსი ხალხო რა მოხდა ამ წამს და რა კექსი ლაპარაკობთ რა იყო ეხლა ეხლა მიხდი თუ მე რას ხედავდი სიზმარში თუ მე კექსი ყოფილა და ტყუილად მინერა და დაფშილის და გამასხარავე სატყო აუ ჩამოდი რას დაპირდი შეუსრულე ის დრო არა დაგვენა ხო with the